მსოფლიოს რუკაზე თითქმის არ აჩნია, მაგრამ დამწერლობა სამი გააჩნია. მსოფლიო კულტურას კვალი დააჩნია. ვეფხისტყაოსანი ვისაც გააჩნია. ვინც პირველმა დახნა თესლი ჩაბნია, ვინც პირველმა თაფლი ფუტკარს ახია, ვინც პირველმა ვაზი ჩიგოს ახვია, ვინც პირველმა ქვევრში ღვინო ჩაქცია. იმერს გაუმარჯოს შვილს, ვინც მუდამ სწურთნიდა, გენში ჩადებული ღვთიური მადლითა. და ვეფხის წელი იყოს გარდაქმნისა, მისი ძლიერების, მისი აღმასვლისა. შოთა ისაკვანი ვინც გადაარწია, ვინაც გამოკვეთა სალყლდეში ვარძია, ვისაც ღვთისმშობელის კვართი აბარია, ქვეყანა კი არა მართლა ზღაპარია. ედემი ნამდვილად მისი მათაბარია, თავად თეთრი რასის ხომ დასაბამია. ღმერთმა აქ საუნჯე კალთით ჩაბნია, ქვეყანა კი არა ზურმუხტ ალმასია. იმერს გაუმარჯოს შვილს, ვინც მუდამ სწურთნიდა, გენში ჩადებული ღვთიური მადლითა. და ვეფხის წელი იყოს გარდაქმნისა, მისი ძლიერების, მისი აღმასვლისა. ახლა ცეკვა ნახეთ, როკვა ნარნარია, მათი ჩოხა ჯუბა კაბა ათლასია, მისი ვაჭკაცების ფრენა ფარხმალია, რიტმი გაგაგიჟებთ, სისხლი გადაგიართ. სიმღერას უსმინებთ, მღერას მრავალხმიანს, მისმა ჟღერადობამ ყველა განაცვიფრა. ოქროს ქვეყანაა ზღაპარ არაკია, უფლისა უფლოა უფლისა საკისა. ორ ზღვას შუა კვლავაც თავის ლაზათითა, გვირდი იხაროს და სჯექოს მრავალ ხმითა. მრავალჟამიერი ერის ლამაზისა, მისი დიდებისა აც და მარადისა. ყაზბეგი ალბუზი თუშბაშ ხარამთითა, რიონენგურით და მკვრითა არაგვითა, იმერა ამერითა ვაჭარითა, მესხეთ ჯავახეთით ფშავ ხევსურეთითა. თავის დიდებული ბგერა ანბანითა, თავის ტაძრებითა, თავის ცხაჯვარითა, თავის აისითა, თავის თაისითა, ქართლის უკვდავება ოქროს საწმისით..